ასეთი გამოსწრები ამნეზია დამარცხებამ ხოლმე შენ მავიწები შემოდგომის მოწლებია გულში სევდას რომ აღძრავე ეჭვი ყოველ გულში ბინას თუ კი სათავოს გაგატრავე მე კი შენის გერამ გატრავს სხვას არავის ჩუქნის ზერას შეგიწოდებ ჩემს სიყვარულს თქვასა და მედის ზერას შენ ჩემს გულში სიყვარულის და სიცოცხლის ამთე ბუხარს და თუ ერთხელ ვიკამათებ მილიონჯერ არა უშავს მე კი ცი შენში მიყვარს ალვის საკათლიდანი დალალები ბაგეების სუნთქის რიცხვი ტრობის კანი შენში მიყვარს მების გაშლა გაზიმს ზერის არიება ყველა ლექსი რასაც დავწერ შენს ტექსტობით დაიწყება ხუდები როცა გავიხსენე მაგ უძირო თვალთა ბაჭო სისხლი ისე მიჩქარდება საქმელები ხე